ამინდები მთელი კვირის განმავლობაში უნალექო იქნება. მოსალოდნელია ტემპერატურის ზრდა. ამის შესახებ მეგატივთან გარემოს ეროვნული სააგენტოს კოლხეთის ობსერვატორიის უფროსმა ავთანდილ ქვაჩაკიძემ განაცხადა. თებერვლის ბოლოს საკმაოდ ინტენსიური თოვლი მოვიდა მთელ საქართველოში, განსაკუთრებით აჭარა, გურია, ვანი და ხარაგაულის რაიონებში. ქუთაისის თოვლის საფარი საკმაოდ მაღალი იყო, მეტეოსადგურზე დაფიქსირდა 62 სანტიმეტრი, ქალაქის სხვა ადგილებში 50-დან 80 სანტიმეტრამდე მერყეობდა. იმიტომ რომ გორაზე და ზემოთ უფრო მაღალი იყო თოვლის საფარი. ეს თოვლი პრაქტიკულად უკვე დღეს 4 რიცხვია და ინტენსიურად დნება, სიმაღლემ დაიწია და რა გველოდება შემდეგში ახლა. შემდეგში ველოდება ის, რომ თოვლი არ ველოდება. დღეიდან ამინდები მთელი კვირის განმავლობაში კვირა ორშაბათის ჩასვლის, შემდეგი ორშაბათის ჩასვლით, დღეს ორი ჩასვლით იქნება უნალექო და ტემპერატურების ეტაპობრივი ზრდა. თუ ახლა გუშინდა 1 გრადუსი იყო ღამის ტემპერატურა პლუსი. დღეს 2 იქნება თან იმატებს და უკვე 7 რიცხვისთვის ღამის ტემპერატურა იქნება 6-დან 8 გრადუსამდე. ღამის ტემპერატურა 6 გრადუსამდე და დღის ტემპერატურები იმატებს 13-14 გრადუსამდე და ყველაზე მაქსიმუმს ველოდებით 12 მარტისთვის დაახლოებით 21 გრადუსი იქნება. ანუ თოვლი დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში არ ველოდება, ნალექები იქნება პრაქტიკულად 13-მდე ნალექი არ გვექნება ქუთაისში. აი 13-დან უკვე შესაძლებელია ნალექები ისევ დაიწყოს ოღონდ წვიმის სახით. იმიტომ რომ ტემპერატურები გვექნება მაღალი. თვითონ მარტი მთლიანად ზოგადად ჩანს შედარებით თბილი, თოვლი მოსალოდნელი არ არის. მდინარეებზე ყველაზე საშიშია სწრაფი დნობა იმ რაიონებში, სადაც ძალიან დიდი ნალექი მოვიდა, აჭარა, გურია, იმერეთის ზონები, ვანი და ხარაგაულის რაიონი, მაგრამ ტემპერატურა იმდენად ნელა იზრდება ჯერჯერობით ამ კვირაში 7 რიცხვამდე, რომ არ ამგონია ამან გამოიწვიოს დიდი წყალდიდობები, თანაც მდინარეების დონეები ახლა არის მინიმალური, პრაქტიკულად მინიმალური. თანაც მაღალ მთებში ჯერჯერობით ღამის მინუსებს ინარჩუნებს, ანუ იქედან წყლის დაწოლა ინტენსიური არ მოხდება. ამიტომ ჩემი ვარაუდით აჭარა, გურიის გარდა სხვაგან რაიმე წყალდიდობები მოსალოდნელი არ არის. უფრო ალბათ მოსალოდნელი იქნება მეწყრული პროცესების გააქტიურება.